იყო ერთი კომბლე. კომბლეს იმიტომ ეძახდნენ, რომ სულ კომბლებს ათლიდა და ჭერში აწყობდა. კომბლეს ორი ცხვარი ჰყავდა. ეს ცხრები დილით თავისით წავიდოდნენ საბალახოდ და საღამოს თვითონ ბრუნდებოდნენ შინ. ერთ დღეს ცხრები საბალახოდ რომ წავიდნენ, შემოხვდათ მელია. ცხრებო, ვისი ხართ? კომბლესი? კომბლე რა კაცია? კომბლე ის კაცია, კომბლებს ათლის, ჭერში აწყობს, ვინ ჩვენს შეგჭამს, თავში ჩასცყოფს. უი, მეშინია თქვენი კომბლესი, თქვა მელიამ და გაიქცა. იარეს ცხრებმა, იარეს და შემოხვდათ დათვი. ცხრებო, ვისი ხართ? კომბლესი? კომბლე რა კაცია? კომბლე ის კაცია, კომბლებს ათლის, ჭერში აწყობს, ვინ ჩვენს შეგჭამს, თავში ჩასცყოფს. უფ, მეშინია თქვენი კომბლესიო, თქვა დათვმა და გაიქცა. ცხრებმა იარეს და შემოხვდათ მგელი. ცხრებო, ვისი ხართ? კომბლესი? კომბლე რა კაცია? კომბლე ის კაცია, კომბლებს ათლის, ჭერში აწყობს, ვინ ჩვენს შეგჭამს, თავში ჩასცყოფს, მიუგეს ცხრებმა. მე თქვენი კომბლესი არ მეშინიაო, თქვა მგელმა და ორივე გადაკლაპა. საღამო ხანზე კომბლემ თავის ცხრებს უცადა და ში რომ აღარ დაბრუნდნენ, იფიქრა უთუოდ რამე არის იმათ თავს, თორემ აქამდე გარეთ არ დარჩებოდნენ. წავიდე, მოვნახო, ხომ არაფერმა შეჭამაო. წამოიღო ჭერიდან ერთი დიდი კომბალი, გადაიდო მხარზე და გასწია ცხრების საძებნელად. იარა კომბლემ, იარა და შემოხვდა მელია. მელიაო, ჩემი ცხრები არ გინახავ? კითხა კომბლემ. უი, არა, ჩემამზე მარა. აბა კბილები დაკრიჭე. დაკრიჭა მელიამ კბილები და ჩიჩი არა ჰქონდა. კომბლემ გაანება მელიას თავი და გასწია ისევ ცხრების საძებნელად. იარა და შემოხვდა დათვი. დათვო, ჩემი ცხრები არ გინახავ? კითხა კომბლემ. არა, ჩემამზე მარა. აბა კბილები დაკრიჭე. დათვმა კბილები დაკრიჭა და ჩიჩი არა ჰქონდა. კომბლემ გაანება დათვსაც თავი და გასწია ისევ ცხრების საძებნელად. იარა კომბლემ, იარა და ბოლოს შემოხვდა მგელი. ნახა რომ მგელს მუცელი გაბერილი ჰქონდა. მგელო, ჩემი ცხრები არ გინახავს? კითხა კომბლემ. არა, ჩემამზე მარა. აბა კბილები დაკრიჭე. დაკრიჭა მგელმა კბილები და ჩიჩია კი ჰქონდა. კომბლემ ზრუზა და ზრუზა მგელს კომბალი. ზრუზა და ზრუზა და სული გააფრთხობინა. მერე გაუჭრა მუცელი, გამოიყვანა თავისი ცხრები და შვიდობით გაუდგნენ გზას. ახლაც თავისით დადიან კომბლეს ცხრები საბალახოდ და ვაი მისი ბრალი, ვინც მათ ხელს